საუკეთესო ხმით. ხმა ხმამი ზარდებოდა საქართველოში. ეს რუსებმა გაიგეს, თითქმის ამოშოვი ჩართული იყო საქმეში და გამოგზავნეს რუსეთიდან საუკეთესო ლადაუსკის ქარხნის საუკეთესო ოსტატები, რათა საქართველოში, საქართველოში მათ ესწავლათ, ჩამოვიდნენ რუსები, ვასწავლეთ ჩვენ მათ, რა, იურაკოვი და ვორფერცი და ესენი და გადარეცით ხვლის აეგრონორალითისაც და დაჯილდოებულები იყვნენ, ბარათ ეცნობები ხვლის მწერლები, ელიზარაშვილები ამ ხვლის საეგრონორის კაცებისათვის და რუსეთის კავალერია, ბრჯელ, იმერჯელ და ქართული ხვლის ხელში წერითა და მისი კარგი გამოყენებით. და იყო ლაპარაკი, ჩვენ უნდა ჩასული, ჩვენი ოსტატები უნდა ჩასული პროექტო, აქადა რასაკვირველია ჩვენი მოთარი დაიფასოს და ისინი ჩამოდიან აქ. და ჩამოვა მთელი რუსეთის ქარხნის ლითონი, რომლითაც შეიძლებოდა კარგი ხმამის, კარგი ხმის დამზადება და სხვა და დაიწყეს ჭედვა და ჩვენებმა ასწავლეს საუკეთესო ხმის დამზადება. Да, вот этот есть император, скажем, Николас Ирес, мам, эс Христос Штатели, Южаковы, Горцев, Горцевцы, эс Арамани, да там же гирдеби, 1000-1000 чернобыльцы, да, Джердова, Масталевлеви, да, ше гирдеби, кис, 500-500-е гадаса, рата, каргат, уркет, че эс, алат, картули, хрис, там задевис, сайнам.